ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. ლატვიაში თათია ჩაფიჩაძის და ედგარ ყაზახაშვილის მოგზაურობას გიდობა სამედიცინო ტურიზმის საერთაშორისო ექსპერტი პაატა რატიანი უწევდა. ადგილობრივი კლინიკების მუშაობის მთავარ პრინციპებზე და დადებით მხარეებზე, პრინციპში იმ გამოწვევებზე, რომელიც არსებობს სიუჟეტში, უკვე მოუყარეთ თავი და დღევანდელი ეთერისათვის უკვე გთავაზობთ ინტერვიუს სწორედ სფეროს ექსპერტთან, რა გამოწვევების წინაშეა საქართველო, როგორ შეიძლება გაიაროს იგივე გზა და მიაღწიოს სამედიცინო ტურიზმში წარმატებას. Პირველში მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ ბატონო პაატა 4-დღიანი ტურისთვის, რომელიც საკმაოდ საინტერესო და ინფორმაციული იყო, ნანახი საკმაოდ შთამბეჭდავი იყო, თუმცა მე მაინც მინდა თქვენ გკითხოთ, როგორც ამ დარგის სპეციალისტს, რამდენად არის განვითარებული ლატვიაში სამედიცინო ტურიზმი და რამ განაპირობა ეს? ლატვია საინტერესო ქვეყანაა საქართველოსთვის სამედიცინო ტურიზმის კუთხით ლატვიური გამოცდილება ჩვენთვის არის სანიმუშო, შეგვიძლია ბევრი რამ ვისწავლოთ ამ ქვეყნისგან. მინდა გითხრათ, რომ აქ ცალკე სამედიცინო ტურიზმის სტრატეგია ესეთი ქვეყანას არ გააჩნია, თუმცა ტურიზმის სტრატეგიის ფარგლებში, რომელიც არის ძირითადი დოკუმენტი, გამოყოფილია პრიორიტეტებად საქმიანი ტურიზმი და სამედიცინო ტურიზმი, როგორც ერთ-ერთი ყველაზე შემოსავლიანი მიმართულება ტურიზმის სექტორის. რამდენი ხანია, რაც დაიწყო კერძო და სახელმწიფო სექტორის მხრიდან ამ დარგის განვითარება და კონკრეტულად რა ნაბიჯები გადაიდგა მათი მხრიდან? 2010 წლიდან აქტიურად მუშაობენ ამ კუთხით, როგორც კერძო სექტორი, ასევე სახელმწიფო სტრუქტურები, რომ ჩამოაყალიბონ ლატვია როგორც რეგიონული ცენტრი სამედიცინო ტურიზმის მიმართულებით. შექმნილია ეგრეთ წოდებული კლასტერი, სადაც გაერთიანდნენ კერძო კლინიკები და ერთიანი სახით წარდგებიან როგორც საერთაშორისო ბაზრების წინაშე, ასევე ერთობლივად მუშაობენ ადგილობრივ მთავრობასთან, რაც უადვილებს მთავრობას იმ დახმარებას, რომელსაც უწევს ამ კლასტერს, სათითაოდ ამის განხორციელება რთული იქნებოდა, ამიტომ ესეთი ფორმა ზოგადად პრომოციის სამედიცინო ტურიზმის ინდუსტრიაში მიღებული პრაქტიკაა, მე ვისურვებდი, რომ საქართველოში გავითვალისწინოთ ეს გამოცდილება. შეგვიძლია ვთქვათ, რამდენია სამედიცინო ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები, რამდენად მზარდია ბოლო წლების განმავლობაში ეს? ლატვიას აქვს მუდმივი ზრდა ამ კუთხით, მე ვერ ვიტყოდი, რომ ეს რაღაცა ბუმია ამ მიმართულებით, ჩვენ საქმე გვაქვს იმ დონის წარმატებასთან, რომელზეც შეუძლია ვთქვათ თურქულმა კლინიკებმა ისაუბრონ, თუმცა ყოველწლიურად ორციფრიანი ზრდა სამედიცინო ტურიზმში სახეზეა, 2017 წლის მონაცემებით 10%-ს აჭარბებს ის მოგება, რომელსაც კლინიკები ნახულობენ საერთაშორისო პაციენტებიდან. ბუნებრივია ყველა ერთნაირი წარმატება ვერ ექნება, სხვადასხვა მიმართულებით ვითარდება აქ სამედიცინო ტურიზმი, მნიშვნელოვანია იმის თქმაც, რომ შერჩეული აქვთ ნიშა თავისი განვითარებისთვის, გარკვეული სპეციფიური მიმართულებები, სადაც ცდილობენ, რომ იყვნენ კონკურენტუნარიანი, როგორც ხარისხის მხრივ, ასევე გააჩნდეთ მომხიბვლელი ფასები. მაგალითად, გამოვყოფთ იმ მიმართულებებს, რომლებიც ჩვენ უკვე ვიხილეთ კლინიკებში, ეს არის პეტ-სიტი კვლევა ჰელიუმით, რომელიც არის ახალი სიტყვა ამ მიმართულებით, ძალიან ბევრ ქვეყანაში ეს ჯერ არ არის დანერგილი, აქ შესაბამისად ყველაზე დაბალი ფასებია ევროპის მასშტაბით. ასევე მნიშვნელოვანია ონკოლოგიური დაავადებების მკურნალობა სხვადასხვა მეთოდიკით. ჩვენ ნახეთ ეგრეთ წოდებული რადიოთერაპიული მკურნალობის მეთოდიკა, რომელიც აქ არის და ფასები არის საგრძნობლად უფრო ნაკლები, ვიდრე სხვა ევროპულ ქვეყნებში. შესაბამისად, მათ გააჩნიათ ის ნიშა, რომელიც უზრუნველყოფს მუდმივად უცხოელი პაციენტების ნაკადების არსებობას ლატვიურ კლინიკებში და ამ ნაკადების ზრდად ხასიათს. მასშტაბებით და რესურსებით გამომდინარე, ლატვია შეიძლება ითქვას, რომ საქართველოს მსგავსი ქვეყანა, რამდენად შეიძლება იყოს ლატვია მაგალითი საქართველოსთვის, იმისთვის, რომ ჩვენ განვავითაროთ სამედიცინო ტურიზმი მომავალში და გავზარდოთ ამ სექტორიდან მიღებული შემოსავლები. ანალოგიური მდგომარეობა გვაქვს ჩვენ საქართველოში, უბრალოდ აქ მოხდა ისე, რომ გარკვეულწილად 5-7 წლით ადრე დაიწყო ის პროცესი, რომელიც ეხლა იდგავს ფეხს საქართველოში და ეს გამოცდილება არის ჩვენთვის ძალიან საყურადღებო და გასათვალისწინებელი. ლატვიის მოსახლეობა, ისევე როგორც საქართველოსი წლიდან წლამდე განიცდის მიგრაციას, შესაბამისად ადგილობრივი ბაზარი და მისი გადახდის უნარიანობის მაჩვენებელი საერთო მოცულობა მცირდება, აქედან გამომდინარე კლინიკებს ერთადერთი გზა იმისთვის, რომ შეინარჩუნონ თუნდაც თავისი არსებული მოცულობა, შემოსავლები, ეს გზა გადის სწორედ სამედიცინო ტურიზმზე, უცხოელი პაციენტების მოზიდვაზე და ის ვინც ამას წარმატებით მოახერხებს, სწორედ ისინი გადარჩებიან, ასე ვთქვათ, ამ კონკურენციაში, მათ შორის ადგილობრივი ბაზრებისთვისაც. ამ ეტაპზე თუ არსებობს რაიმე ტიპის თანამშრომლობა საქართველოს-ლატვიის შორის? მოლოდინი არის იმისი, რომ
მათ შორის საქართველოსთანაც ლატვია აქტიურად ითანამშრომლებს სამედიცინო ტურიზმის კუთხით. ეს არ იქნება ერთი მიმართულებით პროცესი, მხოლოდ მოველი, რომ პროფილური მიმართულებებით ქართული და ლატვიური სამედიცინო დაწესებულებები შექმნიან საერთო პროექტებს, განახორციელებენ საერთო პროდუქტების პრომოციას სამედიცინო ტურიზმის გლობალურ ბაზრებში. რიგ შემთხვევებში შესაძლოა ლატვიურმა სამედიცინო დაწესებულებებმა გარკვეულწილად გადმოინაცვლოთ რაღაც ფორმით საქართველოში და მოემსახურონ უფრო მაღალი ხარისხით უკვე ჩვენთან არსებულ ტურისტულ ნაკადს, ასე რომ ამ კუთხით ძალიან დიდ პერსპექტივებს ხედავ. რომელი მიმართულებები შეიძლება განავითაროს საქართველომ და რა შეიძლება გახდეს მთავარი ნიშა ტურისტებისთვის? მე ვფიქრობ, საქართველომ პირველ რიგში უნდა გაამახვილოს ყურადღება იმ ტურისტულ ნაკადზე, მზარ ტურისტულ ნაკადზე, რომელიც ისედაც ქვეყანაში შემოდის და მათ ჩვენ უნდა შევთავაზოთ დამატებითი სამედიცინო მომსახურება, როგორც დამატებითი ღირებულება, ასე ვთქვათ, მათი ტურისტულ პაკეტებში, ეს შეიძლება იყოს დამატებითი კომპონენტი პაკეტებში და შესაბამისად გასათვალისწინებელია სწორედ ის მიმართულებები, რომლებიც დააინტერესებს ამ ტურისტულ ნაკადებს, ეს შეიძლება იყოს როგორც ესთეტიური მედიცინა, დენტალური ტურიზმი, სტომატოლოგიური სერვისები, პლასტიკური ქირურგია და ასე შემდეგ. რასაკვირველია, საქართველოს აქვს ყველა შანსი იმისა, რომ ბალნეოლოგიის მიმართულებით ერთწოდებული სპა და ველნეს ტურიზმი იყოს ძალიან მაღალ დონეზე განვითარებული. სასურველი იქნება, რომ ჩვენი ტურიზმის ადმინისტრაციამ თავის სტრატეგიაში შეიტანოს სამედიცინო ტურიზმი, როგორც მნიშვნელოვანი კომპონენტი. შეიძლება გაკეთდეს ცალკე სტრატეგიაც სამედიცინო ტურიზმის კუთხით, ან შეიძლება ეს იყოს, ასე ვთქვათ, ზოგადი ტურიზმის სტრატეგიის ნაწილი, მაგრამ მნიშვნელოვანია ქვეყანაში იყოს მის გაგება ყველა დონეზე, მათ შორის სამთავრობო დონეებზეც, რომ ეს დარგი არის პრიორიტეტი და სამოვლოდ ყველაზე მნიშვნელოვანი წყარო ჩვენი სამედიცინო სექტორისთვის. გადარჩენის შესაძლებლობა მე ესეც ვიტყოდი. ამ დროისთვის თუ იდგმება კონკრეტული ნაბიჯები სახელმწიფოს მხრიდან იგივე ტურიზმის ადმინისტრაცია რამდენად არის პროცესში ჩართული, თქვენ თუ გაქვთ რაიმე თანამშრომლობა და ამ მიმართულებით კომუნიკაცია მათთან? მე ვფიქრობ, რომ ამის გააზრება არის, ან ყოველ შემთხვევაში ეს, ასე ვთქვათ, შორმომავალში არ მოხდება და მე ვფიქრობ, ჩვენ გველის საქართველოში სამედიცინო ტურიზმის გარდაუვალი ზრდა, ამას ალტერნატივა არ გააჩნია. ეს იქნება ჩვენი სამედიცინო სკოლების გადარჩენის საშუალებაც და ასევე მათი კეთილდღეობის წყაროც. რა შეიძლება იყოს საქართველოს სახელმწიფოს მხრიდან დანახარჯები სამედიცინო ტურიზმის განვითარებისთვის და რა შეიძლება იყოს ბენეფიტი და როდის რაც მთავარია? მნიშვნელოვანია, რომ ამ კუთხით ინვესტიციები იყოს სწორად გააზრებული. ანუ ჩვენ უნდა გავაკეთოთ დამიზნებითი ინვესტიცია გარკვეული კვლევის, ბაზრის კვლევის ჩატარების შემდგომ იმისათვის, რომ ამ ინვესტიციამ გაამართლოს. მე უბრალოდ მაგალითს მოვიყვან, თუ ჩვენ სიტყვაზე ვიყიდით ძალიან ძვირად ღირებულ ტექნოლოგიას და მე ვერ შევძლებთ მის სწორად ექსპლუატაციას, ან ვერ დავტვირთავთ მას შესაბამისი რაოდენობის პაციენტების ნაკადებით, მაშინ ეს ტექნოლოგია დაძველდება, შესაბამისად ვეღარ იქნება ძალიან მალე კონკურენტუნარიანი და ვერ გაამართლებს თავის დანიშნულებას. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ აქ გაითვალისწინონ ის გამოცდილება, რომელიც არის ლატვიაში და სხვაგანაც მსოფლიოში და ინვესტიციები განხორციელდეს მაქსიმალურად ეფექტურად სპეციალისტების მოსაზრებების გათვალისწინებით, არსებულ ბაზრებზე, ჩვენ სამიზნე ბაზრებზე არსებული მოთხოვნების გათვალისწინებით. ძალიან დიდი მადლობა ინტერვიუსთვის, იმედია ჩვენი თანამშრომლობა მომავალშიც გაგრძელდება. დიდი მადლობა მინდა გადავხადო ტელე-პირველის საქმიან დილას სამედიცინო ტურიზმის თემატიკით და ინტერესებისთვის. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მივლოცოთ თქვენს მაყურებელს და ამდენი შობა ახალი წელი. იმედი მაქვს, რომ მომავალ წელს არაერთ საინტერესო სიუჟეტს შემოგთავაზებთ. იანვარში გეგმება ჩვენი ვიზიტი ჩინეთის რესპუბლიკაში. დაელოდეთ ჩვენს სიუჟეტს.